მეტყველი ტუჩები. მეტყველი ტუჩები, აბა რა, მონიტორზე გამოჩნდება ტუჩები, რომლებიც უხმოთ გვეტყვის ჩვენთვის ცნობილ ფრაზას. ჩვენ უნდა ამოვიცნოთ ეს ცნობილი ფრაზა. ისე რამდენად გაქვს მაგის ნიჭი, რომ ამოიცნო რას ამბობენ აი ტუჩების მოძრაობით. იცი რა, კგბ-ში როცა ამაზე ხო, აი შიშოვებაში მუშაობდი. ოკეი, გასაგებია. ეგ არის, შო, წავალ. თანაბარი ძალები გვაქვს, თანაბარი შანსები გვაქვს. და დავიწყოთ პირველი ფრაზა, გაჟღერდეს რა, გამოჩნდეს. და დასწრებაზეა ხო, რაც მთავარია? ხო. ნეტა ცნო. ჯერ ერთი გახურება გვინდა. რა აშკარად. კიდე ერთხელ. ერთმანეთს ლალამაზე? რა? რატო შეგეშინა? რა ხდება? არ გამოიცანით მაგ აი, ბოღმით. ჩვენ ერთმანეთს ვასველებთ. იგო. მე ამ გუნდში გადმოვალ მოდი რა. ან ვაჩვენებთ, რა ვიცი. ვაჩვენებთ ეს იქნა 12 ესე იგი რა ვარიანტიც არ ქვია ოკეი, მე მგონია. ვასველებთ, ვაჩვენებთ, ვაძლევთ, რა ვიცი. კარგი, მოკლედ. ჩვენ ერთმანეთს ჩემ ვერსია შეიძლება? კი, აუცილებლად. ჩვენ ერთმანეთს ვასახელებთ გავიგეთ. კაი. ვასახელებთ. ვასახელებთ. ჩვენ ერთმანეთს ვალამაზებთ იყოს ჩემი ვერსია. კი ბატონო. მოდი მოვისმინოთ, თუმცა დაგვასწრეთ. ჩვენ ერთმანეთს ვაწახნაგებთ. აი, ვაწახ რა, რას ვაწახნაგ? არ მაინც იქითკენ წავიდა მე რა ვარიანტი. მოდი ესენი ყველა არის როგორც არა, ვთქვი და ეგრეც იქნება ნაცნობი ფრაზები, ანუ ვიღაც ცნობი აი ვერც კი ა ვისია ისე მაინც ვიცოდი. იქ გაწნახავ ვის აწახნაგებ? ვის აწახნაგებ? ისევ ხო არ დავსველდეთ მე. ისევ დასველება და ეს შენდებით მერე წახნაგებ. გავაგრძელოთ, გავაგრძელოთ შემდეგი ფრაზა. სახალისო სტარტი გამოდგა. ა მე? და მე ვიღაცა ვარ შენ შენ არავინო. ხო, და აი ეს რაღაც არის, მე მგონი რაღაც ინტერნეტის თემა, მე რაღაცა მე ვარ, შენ სახელოვანი ვარ, შენ არავინო, მე ასე მე მეჩვენა. გაგიხსენეთ. ხო, ახლოს ხართ ბიჭებო? ა შენ იცი? მე ვიღაცა და აჰა აჰა. ხო და მე აი რა ვარ? გამოიცნეს. მე მსახიობი. გიკარნახეთ, გიკარნახეთ. მსახიობი. უფრო გაზარდე მასშტაბი? არტისტი. ო, და კიდე უფრო გაზარდე? ახლა გოგიძევა რომ უფრო ა უფრო მაღლა ეგ არის, ხო? როგორი არტისტი? როგორი არტისტი? სახელოვანი, სახელოვანი. სახელოვანი. მე სახელოვანი არტისტი ვარ. მე სახალხო არტისტი ვარ. შენ კი არავინ. დაიმახსოვრე. არავინ. აბა. აბა გაჟღერდეს თუ შეიძლება ხმით. გამოვიცანე. მე სახალხო არტისტი ვარ, შენ არავინ. ჩემზე ლაპარაკობს. აი ეგ არის. ეს არის ვინ არის ეს გოგო? ეს გოგო მარიამია, მაგრამ და ვინ ამბობს ამ ფრაზას ხო არ გახსოვს? ვიცი. ქალბატონი გურან მარიამ მე ამბობ? ქალბატონი გურან მარიამი ამ ფრაზას ამბობს, ეუბნება ერთ-ერთ ახალგაზრდას, როგორც მახსოვს, მე სახალხო არტისტი ვარ. შენ კი არავინ. მე სახალხო არტისტი ვარ, შენ კი არავინ. შემდეგი ფრაზა თუ შეიძლება. ოპა! რა, რა? არ მithქვა რომ გამო მინდა დავიწყოთ ჯერ ეს გახარიამ რო თქვა რა. ხო, ბოდიში. მოდი დავიწყოთ ბოდიშით. ეხა არ მithქვა ეგრევე გამო. ეგ არის. ახა. მინდა დავიწყო ბოდიშით. ბოდიში. აი ყოჩაღ ძმა ეს მართლაც კგბ-ია. აი ეს ყოჩაღ. ყოჩაღ. შემდეგი ფრაზა. ყოჩაღ გამოცნობა ბიჭო ეხა უნდა ყველა აქვთ გამოცნობი და რაღაცა უნდა ვქნათ, თორე ეხლა ამოქოქოთ მე და შენ. ფრაზა? შოთა. ცოტა. შენ მოჰკალი ძერა! შენ მოჰკალი ძერა? ძალიან გვანგრევენ. შენ მოჰკალი ძერა. მე არ ვიცი რა მოჰკალი ქონია მგონი დროა, რომ მაგრამ მარინე! მე მგონი დროა, რომ მარიამმა დაიწყოს ქართulis გაკვეთილები. ხო და მე მგონია რომ უცხოელებისთვის. კახამ კიდევ ერთი პროფესია, ტუჩებით კითხვა, რა ვიცი, ტუჩების მოძრაობი რა გავლილი აქვს? ეგეთი ის არ ყოლი. ეგ უნდა შეიქმნას. კგბ-ში გავლილი აქვს. რა რა დავამხავრე, დავდიოდი. შემდეგში ეგრე წარგადგენ. საქართველოს პრეზიდენტი და კგბ-ს აგენტი. ტუჩების ამომცნობი. შემდეგი ფრაზა. შაბი ამინის ახალი პარტია. აა, იე. ფილმებიდან ფრაზებია ან რაღაც ჩვენ ერთ ჯგუფში ვიყავით. ჩვენ მართლა კი არა, ჩვენ დავისვამთ, იმიტომ აზრი არა. ჩვენ არა, შაბი ამინის ახალი პარტია მოიტანეს. მეიტანენ. მეიტანენ. კარგი, შემდეგ, ესე იგი ფილმებსაც მე ჩვენ შოუში მე და ვანიკოს ესეთი გაუბედურება არ მახსოვს. შემდეგი ფრაზა. არ უნდა გაცხარო. ეგ არის? ეგ არის, კი. ჩემი კოლეგა, აბა რა, ეგ მოიცა არ გადამიღე. სადაც არ უნდა ეს პრეზიდენტი გაცხარო, ყველგან შეგიძლია გაცხარო. ვერ ერთი გამოვიცანი და ვერ მოვასწარე. არ ვიცი, ძმაო, და ძალიან კგბ-ში ამ საქმეში რო პროფი ხარ ფაქტია. ბოდიში ნასვამი ვარ. ქულა რო გავყოთ არ გამოცნობაში ხო მაგარია და ბოდიში ნასვამი ვარ. ბოდიში ნასვამი ვარ. ბოდიში ნასვამი ვარ. მოკლედ მოკლედ, რა ვიცი, დავმარცხ. ძალიან ცუდად დავმარცხდით ნუ გვაპატიეთ რა. გაპატიებთ, თუმცა ჩვენ რაიმე თამაში გაქვს კი, მაქვს შემორჩენილი რომ ჩვენ რაღაცნაირად ჩვენი მე გეტყვი მაშინ მაგარ თამაშს, აი უკუცებენ მთავრდება. აბა. ბანგლადეში ქვია. ეხლავე შეგვიძლია დავიწყოთ. ეხლავე შეგვიძლია. აბა მიდი. აბა თქვი ციფრი. 7. 8, მოვიგეთ. გაიგე ბანგლადეში. ესე იგი, ბანგლადეშშიც მოგვიგეს. აქაც მოგვიგე. კიდე ორი თამაში დაგვრჩა.